გადასახადებს ვიხდით იმისთვის, რათა ცივილიზებულ საზოგადოებაში ვიცხოვროთ. ეს ციტატა ამერიკელ მოსამართლეს ოლივერ ვენდელ ჰოლმს ეკუთვნის. სწორედ ეს ციტატა ამშვენებს ამერიკის შეერთებული შტატების შემოსავლების სამსახურის ფასადს. გადასახადები ყველგან ერთნაირი არ არის, იგი განსხვავდება ფორმით, შინაარსით, სიდიდით. გადასახადის ერთ-ერთი ფორმა საშემოსავლო გადასახადი, რომელსაც ჩვენი შემოსავლების პროპორციულად ვიხდით. მაგალითად, საქართველოში თუ თქვენი ხელფასი 100 ლარია, თქვენ გადაიხდით 100 ლარის 20%, ანუ 20 ლარს. თუმცა თითქმის ყველა ევროპულ ქვეყანაში სხვა ვითარება გვაქვს. მათთან საშემოსავლო გადასახადი პროგრესულია და არაპროპორციული. ანუ რაც უფრო იზრდება თქვენი შემოსავალი, მით უფრო მეტ გადასახადს იხდით. პირობითად დაუშვათ, რომ მოქალაქეების შემოსავლები იბეგრება პროგრესულად შემდეგი წესით. ვისაც შემოსავალი აქვს 3000 ლარამდე, მაშინ ზღრულად მისი შემოსავალი დაიბეგრება 5%-ით, ხოლო შემოსავალი 3000 ლარის ზემოთ იბეგრება 20%-ით ზღრულად. ეს ნიშნავს, რომ თუ მოქალაქის შემოსავალი იქნება მაგალითად 1000 ლარი, მისი შემოსავალი მოხდება პირველ კატეგორიაში და მას მოუწევს 50 ლარის გადახდა. თუ მოქალაქის შემოსავალი 4000 ლარია, იგი დაიბეგრება შემდეგი წესით. მისი 3000 ლარამდე შემოსავალი დაიბეგრება 5%-ით და 3000 ლარის ზემოთ შემოსავალი, რაც 1000 ლარს შეადგენს, დაიბეგრება 20%-ით. საერთო ჯამში მის მიერ ბიუჯეტში გადასახდელი თანხა გამოვა 150 ლარს დამატებული 200 ლარი, რაც საერთო ჯამში შეადგენს 350 ლარს და არა 800 ლარს, 4000 ლარი პირდაპირ 20%-ით რომ დაგვებეგრა. პროგრესული გადასახადი კარგია 4 ძირითადი მიზეზის გამო. პირველი, პროგრესული დაბეგვრის შემთხვევაში მდიდარი იხდის უფრო მეტს, ვიდრე ღარიბი. ანუ პირობითად საგადასახადო ტვირთი მოდის მდიდარ ბანკირზე და არა შედარებით ღარიბ მასწავლებელზე. ადამიანები საგადასახადო ტვირთს წევენ, რათა დაფინანსდეს მათი კეთილდღეობა. მათ შორის პოლიცია, ჯარი, სახანძრო სამსახური, გზები, ჯანდაცვა, პენსიები, ღარიბების სოციალური შემწეობა და კიდევ 1000 რამ. მეორე, პროგრესული გადასახადი სტიმულს აძლევს ეკონომიკას. თუ დაბალ შემოსავლიანებს მეტ პულს დაუტოვებთ ჯიბეში, ისინი მეტწილად იყიდიან საკვე პროდუქციას და სამომხმარებლო პროდუქტებს, რომლებიც ადგილზე მზადდება, რითიც წაახალისებენ ადგილობრივ წარმოებას. განსხვავებით მაღალ შემოსავლიანებისგან, რომლებიც მეტი შემოსავლის პირობებში უფრო ხშირად დაისვენებენ უცხოეთში, იყიდიან უცხოეთში წარმოებულ პროდუქციას, რითიც წაახალისებენ პროდუქციისა და მომსახურების იმპორტს. მესამე, როგორც წესი, პროგრესული დაბეგვრის შემთხვევაში შესაძლებელია უფრო მეტი ფინანსური საბიუჯეტო რესურსის მობილიზება. ამ შემოსავლებით შეიძლება დაფინანსდეს სკოლები და ბაღები, რათა არ მოგვიწიოს კერძო სკოლებში უზარმაზარი ფულის გადახდა და ასევე იმისთვისაც, რომ ყველა ბავშვს მიეცეს თანაბარი სასტარტო პირობები. გაჩნდება ის რომელიმე ელიტარულ უბანში თუ სადმე სოფელში. ასევე გაკეთდეს უფრო მეტი გზა, რათა მანქანის შეკეთებაში არ დავხარჯოთ უზარმაზარი თანხა. დაფინანსდეს ჯანდაცვა, რათა კრიზისულ მდგომარეობაში არ მოგვიწიოს ჩვენი ჯანმრთელობისთვის მთელი ჩვენი ქონების გაყიდვა. და ბოლოს, პროგრესული გადასახადების არარსებობის პირობებში იზრდება უფსკრული მდიდრებსა და ღარიბებს შორის, რაც იწვევს კრიმინალის ზრდას, სოციალურ მღელვარებას და ზოგჯერ რევოლუციასაც კი. ასეთ შემთხვევაში კი ყველაზე მეტად ზარალდება ის, ვისაც მეტი აქვს. პროგრესული გადასახადები მოქმედებდა მეორე მსოფლიო ომისგან დანგრეულ და გაღატაკებულ ევროპაშიც და დღესაც მოქმედებს, რადგან ევროპელ ლიდერებს მიაჩნდათ, რომ ნამდვილი ეკონომიკური განვითარება შესაძლებელია მხოლოდ სოლიდარულ და თანასწორ საზოგადოებაში.